გამარჯობა. ვაგრძელებ ინტერვიუების სერიას სახელწოდებით გუგასთან, სადაც ვსაუბრობთ სპორტზე და ყველა იმ თემაზე, რომელიც სპორტს პირდაპირ თუ ირიბად უკავშირდება. დღეს ჩემი სტუმარი არის გიორგი კეკელიძე, ეროვნული ბიბლიოთეკის გენერალური დირექტორი და კიდევ ძალიან დიდი ჩამონათვალი არსებობს თქვენთან დაკავშირებით, რომელსაც საუბრის დროს შევეხებით. არ არის აუცილებელი ყველაფერს შევეხოთ. ყველაფერს, მაგრამ მნიშვნელოვან მომენტებს რა თქმა უნდა აუცილებლად შევეხებით. დიდი მადლობა, რომ გამონახეთ, რომ ვიცი რომ ძალიან შემჭიდროებულ სიტუაციაში მაინც მოახერხეთ ჩვენთან მოსვლა. როგორ ხართ პირველ რიგში? ნელ-ნელა, საქმეები და შფოთვები. ეგრე არის ჩემი ცხოვრება. კი ბატონო, დასაწყისისთვის აუცილებლად მადლობა მინდა გადავუხადო სოფიკოს რესტორანს, სადაც ჩვენ ვიმყოფებით და ეს არის ჩვენი ერთგული პარტნიორი და აუცილებლად უნდა უერთდები შესანიშნავი გარემოა. კი ბატონო. ახლა კი ცოტა წარსულისკენ მინდა გადავინაცლოთ, რომელიც მე როგორ გზას გაგვიკვალავს მომდენო კითხვებისკენ და საუბრისკენ. ცით რა მაინტერესებს თქვენი საქმიანობა, წერლობა, ეხებით პოეზიას, ეხებით ბიბლიოთეკებს, საქართველოსში და საქართველოს ფარგლებს გარეთ იხსნება ბიბლიოთეკები და ციფრული ბიბლიოთეკები, რა თქმა უნდა, პლუს დავუმატოთ ამას. ძალიან დიდია და ფართო ეს საქმიანობა, მაგრამ იმ წლებიდან გამომდინარე, როდესაც თქვენ ხართ, თქვა, თინეიჯერი. მაშინ იმ დროინდელი გიორგი კეკელიძისთვის ეს გზა იყო ის, რაც მას სურდა, რომ განევლო და კიდევ ერთი დამატებით კითხვა, სპორტთან ხომ არ იყო რაიმე ტიპის კავშირი თქვენთან? ხო არ იყო რაღაც სპორტის მიმართულებაზე ფიქრები? მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა შესაძლებლობისთვის, მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, სპორტი ჩემ ცხოვრებაში იყო იმ თავითვე და ერთი ძირითადი თამაში, რითაც მაშინ თავს ვირთობდით, ბუნებრივია იყო ფეხბურთი, ოღონდ მადლობა ჩაისთვის, ოღონდ ფეხბურთის უცნაური სახეობები. მათ შორის შეიძლება ყოფილიყო ფეხბურთი, ამ ნიუც სახელი არა აქვს, ბუნებრივია, სკოლის სკამის ერთგვარი სამაგრი, რომელიც ოთხკუთხედი ფორმის არის და იმით გვეთამაშა მაგალითად კლასის ოთახში და დაგვემტყვია ყველა შესაძლო შუშის ნიუთი, მათ შორის ჩამომწკრივებული წერლების галерея, რომელიც ნელ-ნელა და ნაბიჯ-ნაბიჯ შეიწირა ამ ფეხბურთმა, ბოლოდ ვარცხდებოდა აგაგი წერეთელი, რომელსაც მოვარტყით და აქედან გამომდინარე ძალიან ცხადად მახსოვს და იქ მოიწურა ჩვენი კლასის დამრიგებლის მოთმინება. მოგულოდ ფეხბურთი იყო გარდაუვალი ნაწილი და ფეხბურთის უცნაურ სახეობებში შედიოდა მათ შორის მაგიდის ჩოგბურთიც. გაგიკვირდებათ და იმიტომ რომ მაგიდის ჩოგბურთის თამაშის დროს, რომელიც იქვე მეზობელ ოჯახში იყო წარმოდგენილი, სკოლის მეზობელ ოჯახში და ჩემი კლასელი ცხოვრობდა, ჩვენ ვირჩევდით სხვადასხვა ფეხბურთის კლუბს და იმ კლუბის სახელით ვასპარეზობდით. მე ვიყავი Manchester United-ი, ჩემი მეგობარი გიორგი დარჩია მაგალითად იყო ინტერი, ლაშადოლიძე იყო იუვენტუსი და რა ვიცი, ძალიან ფართო სპექტრი იყო წარმოდგენილი. ლოკალურ ტურნირებსაც ყოფილი. კი, ხო, თამაშობდით მაგის ჩოგბურთს, მაგრამ ვიყავით საფეხბურთო კლუბები და ნუ ამით რაღაცნაირად ამ დამშეულ ფანტაზიას, რომელიც გამოწეული იყო იმით, რომ რეალურად ელექტროენერგია ქალაქ ოზურგეთში იმ დროისთვის არ იყო და შესაბამისად ჩვენ მხოლოდ გაზეთის ფურცლებზე ვკითხულობდით ფეხბურთს და წარმოვიდგენდით რაღაცნაირად ვინაზღაურებს. სხვა შორის რეალურად 90-იანი წლების ფეხბურთი მე ვიცი გაზეთ სარბიელიდან. ჩამოდიოდა ეს გაზეთი კვირაში ერთხელ მთელი შეკრა, ანუ კვირის ყველა გამოცემა სამშაბათს გამოდიოდა, ორშაბათს ტოვებდნენ და ვიდრე კვირის ჩათვლით და ვინაწილებდით და სხვა ადამიანს სხვა ნომერი ხვდებოდა და ამ ნომრის მიხედვით სხვა სიახლე, ხო, მაგალითად სამშაბათის ნომერში ვკითხულობდით ქვეყნების ჩემპიონატებს, ოთხშაბათის ნომერში უკვე ჩემპიონთა ლიგის თამაშების შესახებ, ხუთშაბათი ასევე, პარასკევი უკვე მაშინდელი თქვა თასების თასი და უეფას თასი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ მოგლეთ, ძალიან განვითარებული ფანტაზია ჰქონდა, იმიტომ რომ ტექსტიდან ფეხბურთის წარმოდგენა კიდევ უფრო სხვა ხიბლს მატებს და ამას ემატებოდა ბუნებრივია ის წიგნები, რომელიც საბჭოთა პერიოდში გამოიცა ფეხბურთთან დაკავშირებით. ეს არის გურამ ფანჯიკიძის შესანიშნავი წიგნები, მთელი სერია, რომელიც ახლახანს ხელახლა დაიბეჭდა გამომცემლობა არტანუჯის მიერ და რომელიც გვიყვებოდა სხვადასხვა მსოფლიო ჩემპიონატზე, ხო, ეს არის ნისლიან ალბიონზე, ანუ ინგლის ფეხბურთის სამშობლოში, მექსიკა ბურთით და უბურთოთ, ფორცა იტალია, მარადონა, რეი, დინამო, ნუ
ბევრი ძალიან საინტერესო ციგნი, რომ რეალურად ჩვენი მეხსიერება ამ შემთხვევაში დაკავშირებული არის დიდწილად ტექსტთან და იმ თამაშებთან, რომელსაც ჩვენ თვითონ ვიგონებდით და თამაშობდით და ძალიან უცნაურია როგორ უყურე პირველ მატჩ ჩემპიონთა ლიგისას. Ну, ალბათ ასეთი ცხერა რეალურად უშვიათესი იქნება, მით უმეტეს პირველად ჩემპიონთა ლიგის. ძალიან მოინტერესებს როგორი იყო ემოციები. Emoțiebiț mzapri iqo, magram titon format iqo, ukidurasat utsnaur. Imiton rom rakhan ertim khri elektroenergia iqo da meore mkhri sateliture antena zaan chotas khonda adgilobrivi televizis sardapshi imarteboda ertgvari chvenebebia em pegburtsis sadats აჩვენებდნენ აი ამ ტრანსლაციებს, ასეთი არხი იყო თურქულის თარე, რქვა, და თურქულ ენაზე იყო ბუნებრივია კომენტარები და შესვლა ღირდა ერთი ლარი და მე არ მქონდა ეს ერთი ლარი, მაგრამ მაინც მივედი ფეხბურთის აურებლად და მახსოვს როგორ უცხერდი ფეხბურთს, ანუ დარბაზის სავსე იყო, მაგრამ ფანჯარა იყო გამოღებული და ფანჯარა ირეკლავდა ეკრანს და უკუღმა აჩვენებდა და მე უყურებდი გარედან ფანჯრის მინაზე არეკლილ ეკრანს და სკოულზის და ვენტოლას გოლები ეგრე ვნახე და ის ერთით-ერთი პირველი თამაში ის 2-0 სარბიელიდან გავიგე, მე-4 ფინალი იყო ეს ჩემპიონთა ლიგის და მე დანარჩენ ორ თამაში მანჩესტერი იუვენტუსი და იუვენტუსი მანჩესტერი უკვე უყურე ლარ მოპოვებულმა და ჩვეულებრივ ფორმატში. ასე რომ საბოლოო პასუხი რო გავცეთ, ფეხბურთს დიახ ძალიან სერიოზული და დიდი გავლენა ჰქონდა და სპორტს ზოგადად ჩემს ცხოვრებაში. რაც შეეხება ახლა იმას, რამდენად ფიქრობდი რომ ასე მრავალ მხრობებს შევეჭიდებოდი, ალბათ კი და არაც, კი იმ თვალსაზრისით რომ ბავშვობიდანვე ამბიციური ვიყავი და ფიქრობდი რომ რაღაც დიდი და მნიშვნელოვანი წარმატებებისთვის უნდა მიმეღწია და არა იმ თვალსაზრისით რომ რაღაც ჩამოყალიბებული გეგმა არ მქონდა და სრულიად გვიან წაკითხული შტრიქონები ამ შემთხვევაში აღმოჩნდა ძალიან ზუსტი და ეს ალბათ ყველა ადამიანის შემთხვევაში ასეა. ეკლესიასტებს გულისხმობ, რომელიც ამბობს რომ არც მამაც თავნებაზია ომი და არც ბრძეთან ებაზია სიკვდილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არამედ დრო და შემთხვევა განსაზღვრავს ყველაფერს. გასაგებია და დრომ და შემთხვევა, ესე იგი ამბობთ რომ იგიყვანათ გარკვეულწილად მიმართულებაზე, რასაც გებავთ. ახართ ახლა. სპორტული ხაზი ახლა ამ შემთხვევაში გაიჭრა და მინდა რომ სწორედ მანჩესტერი რამდენჯერ ახსენეთ, მე ის კითხვა გამიშთა საიდან გაჩნდა თქვენს წარმოსახვაში ეს მანჩესტერი. სულიად შემთხვევით, ძალიან უცნაური ამბავია ზოგადად ესეც, იმიტომ რომ რეალურად ადამიანები ჯერ არ არის მაინც და მაინც დადგენილი რის მიხედვით ირჩევენ კონკრეტულ საფეხბურთო კლუბს საგულშემატკივრად, ხო? ეს ხო არ არის რაღაცა ისეთი გემოვნებითი არჩევანი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ეს საკვები გემი იქაც არის რაღაც სპეციფიკური, თქვათ, არჩევანები, რომელიც გაუგებარია საიდან მოდის. მაგრამ ფეხბურთის შემთხვევაში ახლა სრულიად გაუგებარია, მაგალითად ერთ ოჯახში მყოფი ორი ადამიანი, მაგალითად როგორ შეიძლება გულშემატკივრობდეს, როდესაც ერთნაირად აქვთ ყველა საფეხბურთო მატჩი, მაგალითად ნანახი, მაგალითად ბარსელონას და ბაიერნს, ვთქვათ, ერთდროულად, ხო? ანუ ერთი ბაიერს, მეორე ბარსელონას. ჩემ შემთხვევაში არის ახში ბარსელონას და რეალის გულშემატკივრობა. კი ბატონო, მითუმეტეს. თუმცა მან შეიძლება რაღაცა სტილისტიკური ერთიანობა მაინც დავლანდოთ, მოვინდობოთ და ამ კონკრეტულ მან სხვა ტიპის მტრობა არის და ამ კონკრეტულ შემთხვევაში საფეხბურთო ფილოსოფიებია განსხვავებული და შესაბამისად ამიტომაც ვახსენე. ამიტომ რეალურად არავინ არ ის როგორ ვირჩევთ. მე სრულიად ესე შემთხვევით ავირჩიე, უყურებდი მანჩესტერ უკაცრავად ინგლისი არგენტინის თამაშს, ცნობილ ამ მერვედ ფინალს, რომელიც გაიმართა 1918 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე, სადაც ინგლისი გამოვარდა დრამატულ მატჩში პენალტების სერიით. ოუენის ძალიან ცნობილი გოლი გახსოვთ ალბათ ამ თამაშიდან და იქ გააგდეს დევიდ ბექემი, რომელიც სიმეონეს უხეშაკი და შემეცოდა და მე მოვიძიე ინფორმაცია, სათამაშობდა, როგორ თამაშობდა და აღერჩე მანჩესტერ იუნაიტედი. ბევრჯერ გვილაპარაკია მსოფლიო ჩემპიონატების შესახებ ამ გადაცემ ამ ინტერვიუებში და
Sopra Championatis Gavlenaze, Berger Gavlenaze, Uratreba, Segira. Quentanats, Galco Ultila, Manche, Sopra Championat Mashe Moitana, de Gansacu Trebuli Rame, Knebga, Xenot, Sopra Championatis, Goli, an emoția, Tweni, an Rats. Albat este Piruelli Championati, Romesa Cucure, Atsratsutmozat Framet, Simitor, Sagangebud. Modio da Holme, electroenergia, meore mace bisa. Spiegă-l ce a adrei marte, bo da da meore, ce a oprit central urei, bo da. În promoguia nebitita și s-a bamisat albat pro tkuat humanure biurile din mașină. Și s-a damia nebiro, mă lebiți să hoti ure electroenergia, să-și webi din Holme, da. Mă n-am delit, s-o plece în pe note, mi-ți hade bundonat, maxo, si utor ați scras, ot muzda at celsat, me exișui din celsui, ca vida și s-a bamisat, mi-exere bă marx, mă gram, armi urebia. Otmuzat tot hmeti subraud, mașinki de upro didi crizisi, oda, kedanga om dinare, electroenergia, naklebat, da, braud, mokoli twitsida, maxos tu rogor, tu at kurșemat, ki robnen Roberto Bajosta, rogor tana nebit, axen nebnen rogor, spenal de acil. Da, era ce e baia, otmuzat ramit în campionat, ce e campionat de maxos. Mașina arm ca da, gundi arceul, braud, ducurebdi, da, mama ce mta nerta ducurebdi, ce însa zuel televizor și romelic peradi. Iko etkmoda magram nu perebi gapchebuli konda da ragatsa utsnaur perebshi achvenebda magram nu maints isti zhan tkmili da sasiamovno tskhera iqo chemtvis da zhan isti jadosnuri da amagelvebeli da mere sun atrobdi kholme rom ai shegznebebi gameurobdi mona ar ganmeurda imito ro realurad etqoba es aris albat erteti isti erteti iseti shegrzneba romelis soreda ai am pirvelis gansakutrebulobas Italistinebs 98 წლის ჩემპიონატს გულწყობ 2002-ში უკვე სტუდენტი ვიყავი და თბილისში უყურებდი ფრაგმენტულად, მაგრამ ამასაც ძალიან ცნობად უყურებდი, იმიტომ რომ ჩემს მამიდაშვილთან ცხოვრობდი სასულიერო აკადემიაში, სადაც ერთი ტელევიზორი აჩვენებდა და მეორეს ხმა ჰქონდა. პირველს ხმა არ ჰქონდა, ძალიან ცნაურია, ხო შეიძლება არ დაიჯეროთ და იფიქროთ რომ რაღაც მხატრო ხერხს მიმართავ, მაგრამ კითხეთ დანარჩენ ხალხს, რომლებიც ყველანი მღვდლები არიან. პარალელურად ჰქონდა ჩართული, ესე იგი, ჩემგან განსხვავებით დანარჩენი ხალხი ყველა მღვდელია და არ მოგატყუები. ალბათ და აქედან გამომდინარე, მათაც რო კითხოთ, დაგიდასტურებენ, რომ ასე იყო, ის რომელიც აჩვენებდა იმ ტელევიზორის თავზე, რომელსაც ხმა ჰქონდა და ესე სინქრონულად უყურებდით 2002 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე, ესეც კი, ესეც ძალიან დაასამახსოვრებელი. გენიალური რამ თქვით, ესეთ რაღაც პირველად მოვისმინე და წარმოსადგენადაც კარგია. ახლა ხან წავიკითხე, Forbes-ში გამოქვეყნდა სტატია ზაზა ფაჩულიას შესახებ. კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვისაუბრეთ იმ შესახებ, რომ მისთვის იყო მარცხი ერთგვარი მონაცემი. Ну, failure is a data, ეწერა ასეთი. ძალიან მნიშვნელოვანი წილად დამამახსოვრებელი არის ზაზას სიტყვები nothing easy, როცა ყვიროდა. მეშვიდე თამაში გვიწევსო, შემდეგ რო ამბობდა და მისი ეს წრაფვა გამარჯვებისკენ ფაქტობრივად იყო აწყობილი ამ მარცხებზე და იქიდან გამოწვეულ მოტივაციაზე, რომელიც უკვე პროგრესს ქმნიდა მის კარიერაში. ძალიან მაინტერესებს თქვენი თვალით დანახული ეს საკითხი, როგორია? რას ქმნის მარცხი ადამიანის როგორც ცხოვრებაში, არამედ და ის გადავიტანოთ სპორტში უკვე. კი ბატონო. ნახა, მე რომ თქვა რომ მარცხი სასიამოვნო რამ არის, ბუნებრივია ტყუილი იქნება და ხელოვნური გარომანტი ულება ამ საკითხის. რა თქმა უნდა, ნებისმიერი მარცხი, მით უფრო მტკივნეული, მით უფრო თუ ეს ტრაგიკულ მოცემულობას ეფუძნება, ან დრამატულია, ძალიან ძალიან უსიამოვნო ამბავია და არავინ მისურვებდა ალბათ მაინც და მაინც იქ შებრუნებას, რაც მისი ცხოვრების დიდ მარცხებს ქვია და უკავშირდება, მაგრამ საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, მარცხი ჩემთვისაც არის უდიდესი მოტივაცია. საბოლოო ჯამში იმბრალო მიზეზის გამო, რომ ერთი მხრივ ეს არის გაკვეთილი, ბუნებრივია, რომისგანაც შენ მაქსიმალური უნდა ისწავლო და მეორე მხრივ ეს არის ერთგვარი აზარტი საკუთარი თავისთვის, რაღაცის დამტკიცების და მათ შორის ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი ადამიანური თვისების და უნარის, რითაც ჩვენ სხვა ცოცხალი არსებებისგან განსხვავდებით და რაღაც აზრით ქრისტიანულიც არის ფერისცვალების უნარის, რომ შენ დაამარცხო შენი წინანდელი დღე, გაიმარჯვო მასზე და ამით რაღაც თვალსაზრისით კი არ გააუქმო
ეს წარუმატებლობა და თქვათ ტრაგედია ან სირთულე, არამედ საფუძვლად აქციო ის შენი წარმატების. კი ბატონო. ვერც გააუქმებ. იმიტომ რომ ადამიანი მეხსიერების არსებაა და მეხსიერება ვერცერთ შემთხვევაში ვერ ამოშანთავს ტკივნეულ წუთებს, უბრალოდ მათთან ერთად თანაცხოვრება უნდა ისწავლო და რეალურად მათი გათვალისწინება. დიახ, და ასეთი შთაბეჭდილებაც მექნება, რომ ის წერტილი, რომელიც თქვენ თქვით, რომ მეხსიერებაში რჩება, შემდეგ უკვე იქცევა ისე ტიპის წერტილად, რომისგან შეიძლება შორს გინდა სვლა და ეს შორსლა უკვე წინდაწინ მიგიწევს. რა თქმა უნდა, სხვა შორის ნელსონ მანდელას კითხეს ერთხელ ერთ-ერთი ინტერვიუს დროს, რომ როდესაც მწვერვალზე ადიხართ, რას ხედავთ, შეიძლება ვიღაცისთვის მოსალოდნელი პასუხი იყო, რომ ხედავს მინდორს, ხედავს სხვას, რომელიც ქვევით არის. ნელსონ მანდელამ უთხრა, რომ მე ვხედავ სხვა უფრო დიდ მწვერვალებს. ეს უნდა იყოს რეალურად შენ ცხოვრების ერთგვარი კრედოც, რომ არსდროს არ გაჩერდე იმ წვერვალზე, სადაც ხარ, თორემ ძალიან იოლა ჩამოსრიალდები. ძალიან მნიშვნელოვან წვერვალზე დგას დღეს ფეხბურთელი, რომლის შესახებაც თქვენ დაწერეთ წიგნი. ზუსტად დღეს ხა ვერ დავასახელებ, როდის გამოქვეყნება დღევანდელი ჩვენი ინტერვიუ, მაგრამ სწორედ დღეს ამის შემდეგ ჩვენ ერთად მივდივართ თქვენი წიგნის პრეზენტაციაზე. ხუჩა კვარაცხელია ძალიან მნიშვნელოვან წერვალს ედგას და სწორედ რაც თქვენ მანდელას სიტყვებით თქვით, ძალიან ბევრი წერვალი კვლავ დასაპყრობია. რა თქმა უნდა. აი ამ პროცესში როგორ დაინახეთ თქვენ კიდე უფრო მეტად ხუჩა და არის თუ არა იგი მზად ახალი წერვალების დასაპყრობი? რა თქმა უნდა. მოკლედ ეს წიგნი არის ნახევრად ბიოგრაფიული წიგნი, კლასიკური აზრით სრულ ბიოგრაფიულ წიგნს ვერც დაწერ ადამიანზე, რომელსაც კარიერის უდიდესი ნაწილი და დარწმუნებული ვარ, წარმატებული კარიერის დიდი ნაწილი აქვს წინ და რეალურად გულისხმობს ერთგვარ ამბების თხრობას ქართულ ფეხბურთზე, საკუთრივ საქართველოზე, სამეგრელოზე, ხვიჩას წინაპრებზე, რომლებიც ერთგვარად განასახიერებენ ამ შემთხვევაში ქართულ ტიპაჟებს, და არის სურვილი იმისა, რომ მაგალითად იტალიელ მკითხველს, და ეს წიგნი იტალიურად ითარგმნება და ფიქრობ, რომ სადღაც ალბათ შემოდგომისთვის ყველაზე შორს უკვე გამოვა იტალიურ ენაზე, გააცნოს საქართველო. და ამ წიგნის დაწერის სურვილი მე დაბადა ნეაპოლში მეორე სტუმრობისას, ცოტა უცნაურად დაიბადა, იმიტომ რომ როდესაც პირველად ვიყავი ნეაპოლში, ეს ორივე სტუმრობა ჩემი დაემთხვა ხვიჩას იქ გადასვლას და უკვე ნელ-ნელა ვარსკვლავად ჩამოყალიბებას, მაშინ შევხვდი ხვიჩას. მაგრამ მაშინ ამ წიგნის დაწერის სურვილი არ დამბადებია. მეორეჯერ როცა ჩავედი, სრულიად სხვა მისიით ვიყავი, ნეაპოლში გავხსენით ქართული ბიბლიოთეკა და მაშინ მოვიდნენ ჟურნალისტები და მეკითხებოდნენ, რომ აი მაგალითად სხვა ფეხბურთელი თუ ყავდათ, კლუბები თუ იყო თქვენთან, მწერლები თუ არიან, მხატვრები თუ არიან, და მაშინ მივხვდი, რომ ხვიჩას აქვს განსაკუთრებული ფუნქცია, მას შეუძლია ლოკომოტივის როლი ითამაშოს ერთგვარად და გააცნოს საქართველო სხვა დანარჩენ ადამიანებს, და ეს არის ძირითადი მოტივაცია. ცხადია, ხვიჩას ძალიან კარგ და მნიშვნელოვან წარმატებასთან დღეს ამბობენ ხოლმე, რომ ცოტა ნაადრევი ხო არ არის წიგნის დაწერა. წიგნის დაწერა ადამიანზე ნაადრევი არც არ არის და არავის არ დაუწესებია ლიტერატურაში. 19 წლის ადამიანზე დაწერ წიგს თუ 29-ისაზე, ლიტერატურა ძალიან ფართოა თავისი არსით და ყველაფერს იტანს, და თვითონ ხვიჩას ბუნებრივია, ეს ვერაფერ ვერ დააზარალებს, ხო, ფეხებში წიგნი ვერ წამოებლანდება ბუნებრივია და ის გააგრძელებს, დარწმუნებული ვარ ჩვეულად. თამაში, მე მინდა უბრალოდ მადლობა უთხრა ძალიან დიდი ხვიჩას მშობლებს, რომლებიც ჩემი კონსულტანტები იყვნენ აი ამ წიგნის წერისას, ბადრი კვარაცხელიას, რომელიც თვითონაც შესანიშნავი ფეხბურთელი იყო, და მაკალუკავას, რომელიც ფანტასტიკური ადამიანია. მათ ძალიან დიდი ინფორმაცია მომაწოდეს, მათ შორის მე ვიყავი ნაკიფუში, ხვიჩას მშობლიურ სოფელში, შევხვდი ხვიჩას ბიძას, ხვიჩას ბიძაშვილებს ძალიან საინტერესო გარემოში და ძალიან კარგად დავინახე, საიდან მოდის ეს ტრადიციის განცდა ხვიჩასთან ერთი მხრივ და მეორე მხრივ ეს ტალანტი, რომელიც მას საფეხბურთო მიმართულებით აქვს. ძალიან საინტერესოა სწორედ ის, რომ ამ მომენტში დაწერილი წიგნი და შემდეგ რა იქნება
იმის რაღაცების შემდეგ რა დაიწერება ესეც ძალიან საინტერესოა ესეც კარგი ნაწილია და ძალიან საინტერესო რაღაც აღნიშნეთ ახლა თქვენ მე ამაზე არ მიფიქრია სხვა შორის იმიტომ რომ რეალურად ეს შეიძლება აღმოჩნდეს ერთგვარი არტეფაქტი იმისა რა ხდებოდა ახლა როგორი იყო განცდა მაგალითად ჩემი როგორც ერთი რიგითი გულშემატკივრის და როგორი იქნება მაგალითად აი 7 წლის მერე როცა უკვე ხვიჩა იქნება ისეთი ჩამოყალიბებული მსოფლიო მასშტაბის ვარსკვლავი კარგი პრეცედენტი, საერთოდ პრეცედენტი შეიძლება არ არის და პირველი შემთხვევა, თუმცა სიმწირეს ჩემი აზრით ძალიან განვიცდით. მე ქართულ ფეხბურთელზე დაწერილი წიგნი საერთოდ შეიძლება მახსენდება სხვა ავტორის მიერ. Ну, არის არველაძის ავტობიოგრაფია და სხვას რომ დაეწერა ასეთი საწოთა დროს მომხდარა 1-2 მაგალითად, აი მანუჩარმა ჩაიძეზე დაეწერა დიდი მანუჩარი და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ეს ბიძგი იქნება, თქვიქრობთ, თუ ბიძგიც უნდა იყოს და ჩემთვისაც საინტერესო ამბა და აღმოჩნდება, იმიტომ რომ მე მაგალითად მაქვს კარგი შემოთავაზებები, მაგალითად მიხეილ მესხის ოჯახიდან, სადაც მე ვიყავი სტუმრად, შევხვდი ყველა მის შთამომავალს რეალურად, მათი ალბომები გავაციფრეთ ჩვენ ეროვნულ ბიბლიოთეკაში, სრულიად ფანტასტიკური არქივია და ალბომებს მიღმა არის სრულიად ისეთი დამაინტრიგებელი და საინტერესო ამბები მიხეილ მესხზე როგორც ფენომენალურ ქართულ ფეხბურთელზე რომლის თამაშებისას ორ ბილეთს ყიდულობდნენ მოიხსენებათ ქართველი გულშემატკივრები და რომელ კარსაც უტევდა იქ იქ ხარ ეს შედადებოდა ხო ეს რაღაც უნიკალური ამბავი წიგნშიც მიწერია ეს ხვიჩაზე წიგნში და ბატონ მოვაგუცაებს აქვს ასევე სურვილი რომ მასზე დავწერო წიგნი 91 წლის 80-იანების 70-იანების მიწურულის და 80-იანების დასწყისის ქართული ფეხბურთი ბუნებრივია ცალკე აღნიშნვის ღირსია და ფანტასტიკურ წარმატებებს და ძალიან ძალიან სერიოზულ საფეხბურთო კლასს უკავშირდება. ძალიან მაინტერესებს თქვენი თვალსაზრისით დანახული ეს პრობლემატიკა უფრო ღრმად რო გავიაროთ, რა აკლია და რა სიმწირეს განიცდის ქართული სპორტული წერილები რომ წერლობად. ქართული სპორტული წერილობას და ასე. იმიტომ რომ თქვენ ძალიან ბევრ სხვადასხვა თემას ეხებით, მაგალითად ერთი ის რომ ემიგრანტებზე ცალკე იქნება თქვენი წარმოებული პროდუქტები და არ გულისხმობ ხოლმე წიგნს, რა თქმა უნდა გულისხმობ ბიბლიოთეკებს, შესაძლებლობები ადამიანებს ეხსნებათ. და ერთგვარი საგამართლებო პროცესი არსებობს, მაგრამ არ არსებობს პროდუქტი, რომელიც მათ შეიძლება მიიღონ. კი ბატონო. მე ვერ ვიტყვი, რომ ჩვენ დღეს არ გვყავს ნიჭიერი მწერლები ამ მიმართულებით, მაგალითად დათო ტურაშვილს აქვს ძალიან კარგი წიგნი მარადონაზე დაწერილი, რაც მე ვარ დიეგო. აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ და გვყავს ქართული ლიტერატურის აბსოლუტური კლასიკოსი აკა მორჩილაძე, რომელიც წერს ფეხბურთზე, მართალია წერს ფრაგმენტულად, ესე ერთიანი წიგნი ჯერ არ დაუწერია, მაგრამ მისი აი სტატიები და ესეები არის სრულიად გენიალური. აი ნამდვილი სახელმძღვანელო როგორ უნდა წერდეს ფეხბურთზე, დიდწილად ბრიტანულ ფეხბურთზე წერს, მაგრამ არ ამხოლოდ, ხო? მაგალითად აი სოკრატესზე მისი დაწერილი ესე არის ალბათ აი ესეთი კლასიკური კარგი მაგალითი, როგორ შეიძლება ფეხბურთელის პორტრეტი ისე დახატო, რომ ფეხბურთელადაც გაიცნო და მის მიღმაც თან არც ისე დიდ სტატიას პირობითად შეგვიძლია დავარქვათ ესეში თუ რა ვიცი რაღაც. თუმცა უნდა თქვათ, რომ შემოგვაკეთე ხა თქვენ რა გაახსენეთ და ის წერდა სარბიელში და ეს იყო ხო ეს პრობლემა არის, ეს პრობლემა არის, რომ სარბიელის თაობა რეალურად გაიფანტა და აი ასეთი ტიპის გამოცემა დღეს არ გვაქვს. კი, მშვენიერი გამოცემაა ლელო, სხვა თქვათ პერიოდული გამოცემებიც, მაგრამ რეალურად სარბიელი არ იყო მხოლოდ პერიოდიკა და ისეთი ტიპის გამოცემა, რომელიც სიახლეს გვაცნობს, ხო? აი ახლაც რომ თქვათ აიღო, რა ვიცი, 1998 წლის სარბიელი გადაფურცო, დიდი სიამოვნებით წაიკითხა, ხო? თვითონ აკა მორჩილაძის სვეტებს, პაპუნაკედიას სახელით ილო ბაბუნაშვილზე, კიდე ძალიან ბევრი ნიჭიერი ავტორი, ხო? ნუ აი ძალიან ძალიან კარგი ტექსტებია, ცალკე აღებული ტექსტებია საერთოდ, რომელიც შეიძლება ვიღაცამ მე ოდესმე ციგნადაც შეკრას და ეს გვაკლია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ფეხბურთი და ტექსტი ძალიან უხდება ერთმანეთს, ამას ბრიტანეთი ადასტურებს, საოცარ სტატიები იწერება, ექსპრესიული გონია, რომ რაღაცა რეპორტაჟი ყურებ, როდესაც ვთქვათ საფეხბურთო სტატიას კი, იგი ძალიან კაცრია ბრიტანული პრესა და ხანდახან გადაჭარბებულადაც მკაცრი და ამლაშებს ხოლმე, მაგრამ ძალიან საინტერესოა რა. კი, ძალიან მრავლის მთქმელია, მე გეთანხმებით მაგ ნაწილში, იმიტომ რომ როდესაც კითხულობ ხოლმე
რომ დავამთავრებ სტატიას, ახალი რაღაცორნით აღჭურული ვარ და ეს ზამბერს ნიშნავს, როდესაც ნიუს ცდება ეს ამბავი, უფრო მეც ამბობს. ჩვენ დავიწყეთ საუბარი გურიით და ისევ გურიას მინდა დაუბრუნდეთ ინტერვიუს ბოლოს. ოღონდ სხვა მიმართულებით ლელობურთის შესახებ მაინტერესებს თქვენი აზრი. კი ბატონო. ძალიან საინტერესო ფენომენია ჩვენს არსებობაში, ხომ? როდესაც შუხუთელები ზადარიან, რომ ყველაფერი გააკეთონ იმისთვის, რომ ეს ბურთი მოიპოვონ. მე პირადად მაქვს ორმაგი ტიპის შეგზნება, როდესაც უყურებ, ხანახან მეშინია ვინმეს რაიმე არ მოუვიდეს და ყოფილა კიდეც შემთხვევა გარდაცვალების სამწუხაროდ. თუმცა მეორე მხრივ ძალიან საინტერესო კულტურული ფენომენია და ამ ორი იდეის ჯახი მაქვს მე პირადად და თქვენ პირადად რას ფიქრობთ, ძალიან მაინტერესებს ამას. საინტერესო ფენომენია უდაოდ, მე რამდენჯერმე ყოფილვარ და საკმაოდ ზაფრი შტაბეშტილებებით დაუბრუნდი, უკიდურესად ექსპრესიულია და რეალურად არის გარკვეული იდენტობის გამომხატველიც. ანუ სოფელს ბუკოლიკურ და პასტორალურ სივრცეებს რეალურად ამგვარი კარნავალური ამბები აცოცხლებს. და გარდაულა დაუცილებელია, თუ ჩვენ გვინდა რომ შევინარჩუნოთ ეს სივრცეები. რეალურად ეს თამაში არის დაახლოებით ისეთი ტიპის თამაშად ჩასახული, როგორც იყო ყეენობა კარნავალური აღმოსავლეთ საქართველოში და ნუ იყო მცდელობა რაღაცა ეს ბრძოლის ელემენტების შერევით იმდროინდელ ოკუპაციასთან წინააღმდეგობა გამოჩენილიყო და მე შეითვისა რაგბის ელემენტებიც და დღეს თქვა რაღაც ეს ჰიბრიდული თამაში გვაქვს. ცხადია ეს ტრაგიკული შემთხვევა უკიდურესად სამწუხარო ამბავია და ადამიანები აუცილებლად უნდა მოერიდონ ამგვარ თამაშებში ჩაბმას რაღაც სამედიცინო დიაგნოზით და შეძლების დაგვარად თქვათ ფხიზლები უნდა იყვნენ. ეს ნაწილი გასათვალისწინებელია. მაგრამ აი მეორე მხარის რაფინირებას არ ვემხრობ. იყო ლაპარაკი რომ მოდი რახან ესეთი აქტუალურია, ჩავაცვათ ფორმები, გადავანაწილოთ რიცხობრივად და ეს დაუკარგავს მთლიანად ხიბს. რო ბუნებრივია. რაღა თქმა უნდა, რაღა ფორმებში ბით გამოწყობილი იქით აშუღოთი და აქით აშუღოთი და 50-50-ზე ეს აღარ იქნება ლელობურთი. აღარ იქნება თავისი აი ამ სახალისო ამბებით, თავისი დრამატულობით, იქ ადგილობრივი მღვდლის მიერ აგდებული ბურთით და მეორე უკვე იმ ტრადიციით, რომელიც აქვს ამ თქვათ თამაშს, როდესაც ყველაზე უფრო ახალგაზრდა გარდაცვლილის საფლავზე მიაქვთ ეს ბურთი გამარჯვებულებს და იქდებენ სამუდამო ექსპონატად. და ეს რაღაც ძალიან ჰუმანური და ეს ემოციური აქტია. რამდენი საინტერესო დეტალს შეიცავს რეალურად? კი, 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 ეს არის სოფლის ცხოვრების და სიხარულის ერთ-ერთი გამოხატულება. ხარენ ადამიანები, რომლებიც ლელობურთიდან ცხოვრობენ, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი ღონისძიება. ლელობურთიდან ლელობურთამდე. კი, კი, ხო, მთავარი ღონისძიებაა სოფელში. მე ვემხრობი აი ამ ყველაფრის შენარჩუნებას იმ ფორმით, რა ფორმითაც არსებობს, ბუნებრივია დაზღვევის ელემენტით, რომ ადამიანი მაგალითად ნუ აი ინფარქტ გადატანილი და ასე შემდეგ შეძლების დაგვარად არ უნდა მონაწილეობდეს, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი კლაუსტროფობიული თამაშია, ძალიან ბევრი ადამიანი არის შეკრებილი, შემჭიდროვებული, სტრაფია მოქმედება და აქედან გამომდინარე ცოტა რისკებს შეიცავს. ო ახლა ხან ნახე ეს ინტერვიუ ერთი გურულის, როდესაც თქვენთან ინტერვიუს ემზადებოდი და ამბობდა რომ აი მეგონა რომ ნეკნი ჩამიტყდებოდა და ამ დროს გადავიდნენ სხვები, ნუ გურული კილოთი ამას ახლა გავიმეორებ კარგად. კი, ძალიან საინტერესოა და სხვა შორის გვინდა ამის გამოყენება ლევან კოღუაშვილია ჩემ ტექსტებზე დაყრდნობით, თუმცა ორიგინალური სცენარით ამზადებს ფილმს გურიაზე და ფიქრობთ რომ ერთი მნიშვნელოვანი ეს ექსპრესიული პასაჟი იქნება სწორედ ლელობურთი. ხო, მე ამ საქმეში ნამდვილად ვერ ჩავერევი, მაგრამ სითოხედეს მაინც გამოუჩენდა, ძალიან საინტერესო იქნებოდა ამისი შეტანა, ასე მგონია. უფრო უფრო საინტერესო იქნებოდა. ან 90-იანების ლელობურთის გაცოცხლება, რომელიც კიდე უფრო, თქვათ, ისეთია, კიდე უფრო მეტი ჟინს გულისხმობს, იმიტომ რომ აი ამ წლებში მეტი საერთოდ არაფერი არ არის გასართობი და რეალურად ადამიანები მთელს ნებას აგდებენ. ძალიან ძალიან საინტერესოა. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მადლობას გადაგიხდით იმისთვის, რომ გვესტუმრეთ და გავიმეორებ შემჭიდროებულ დროში ჩვენ მოახერხეთ საუბარი. ასევე მადლობა სივრცეს კიდევ ერთხელ, რომელმაც გვიმასპინძლა თბილისურ გარემოში, რესტორან სოფიკოს.
დავემშვიდობები ჩვენს მაყურებელს შემომდენო შეხვედრამდე და კიდევ ერთხელ მადლობა ვაკონებთ. კიდევ ერთხელ თქვენ მადლობა, მადლობა მაყურებელს, ვინც გვიყურა და არ გაგვიბრასდა.